Კადავერკლასი პირველად საქართველოში, სწორედ ტოტალ შარმის გუნდმა ბაუს საერთაშორისო უნივერსიტეტთან ერთად მოახერხა ის, რაც ვერავინ ამიერკავკასიაში. Კადავერ მასალებზე სწავლება ევროპაში გამოცდილი პრაქტიკა. Სამწლიანი შრომის შემდეგ კი ბათუმში ბაუს უნივერსიტეტის ქართველ სტუდენტებს უცხოელ სტუდენტებთან ერთად დიდი პრაქტიკის გავლის შესაძლებლობა აქვთ. Compania Aptosi da clinica Total Sharmi ხშირად ატარებდნენ კადავერ კლასებს საზღვარგარეთ. Anatomiul კლასებს საზღვარგარეთ და ესთეტიკური მიმართულებით და მაგპერიოდში რა თქმა უნდა მეც დავდიოდი როგორც სპიკერი და ხშირად მივყავდი ბატონ გიორგის კომპანიის დირექტორს ამ კადავერ კლასებზე. Mas mere, რაც მე ბაუში უკვე ბაუს უნივერსიტეტში დავიწყე მუშაობა როგორც ლექტორი, გავიგე რომ იყო ეგეთ შესაძლებლობა რომ კადავერ მასალა და ზოგადად ანატომიური მასალა ჩამოსულიყო საქართველოშიც ასევე ბაუს უნივერსიტეტის გავლით და ზოგადად აპირებდნენ ამ მხრივ სტუდენტების და ტრენინგებას. ვიფიქრეთ, რატომაც არა ასევე ექიმები და შევთავაზე ეგიდეა ბატონ გიორგის, ბატონ კონსტანტინეს, ბატონ მარლენს და მათგან მივიღე დასტური ამასთან დაკავშირებით. ძალიან ინტერესით მოეკიდნენ ამ ნაწილს ზოგადად და დაიწყო უკვე მოსამზადებელი პროცესი, რომელიც უნივერსიტეტისათვის და ჩვენთვის სადღაც დაახლოებით 3 წელს გასტანა. Გადაწყვეტილების მიღების შემდეგ წინ დიდი და რთული გზა იყო. Თუმცა დაბრკოლებებმა კლინიკას ხელი ვერ შეუშალა, რომ ბაუს უნივერსიტეტთან ერთად პირველად კადავერ კლასი ჩვენს ქვეყანაში ჩაედარებინათ. ვინაიდან პირველად შემოდიოდა კადავერ მასალა საზღვარზე, ამიტომ კურიოზებიც დაგვემართა და გაგვიჭერდა, თუმცა მოწესრიგდა, დალაგდა და მთავრია ჩატარდა. Ეს შანსი, რომელიც მიეცა სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს, არის პირველი, რადგან საქართველოში კადავერ სწავლება ფაქტიურად არ არსებობს. Cadaver course will be very important for local committee and the local students, also international students. ეს არის, ასე ვთქვათ, საწყისი წერტილი იმისათვის, რომ მომავალში განხორციელდეს კიდე უფრო ბევრი და კიდე უფრო წარმატებული ტრენინგები ჩვენი უნივერსიტეტის ბაზაზე. Studentები, რომლებსაც საშუალება არ ჰქონდათ კადავერის პრაქტიკა საქართველოში მიიღოთ, სასწავლებლად წასვლა საზღვარგარეთ უწევდათ. Კონკრეტულად ეს ვორქშოპი დაეხმარება ყველას, განსაკუთრებით სტუდენტებს, რომ უფრო უკეთ შეისწავლონ ანატომია, სხეულის შეისწავლონ თითოეული ნაწილი, თითოეული დეტალი და თვითონ დააკვირდნენ, როგორ შეიძლება რომ იმუშაონ ადამიანის სხეულზე ამ ნატიფ ორგანიზმზე. And it's really helpful for us as students because whenever we study something, it's completely different theoretical from practical part. And when we study something, then practice it on the cadavers. It brings us so much practical knowledge and it gives us the opportunity to be real good doctors in the future. Operaციებს და აპტოსის ძაფებს ასწავლიან ისეც. Ჩვენი ექიმი, მაგრამ ეს არის უკვე ანატომიურად რა არის საშიში ზონა, სად არ უნდა გაიარონ, როგორ უნდა გააკეთონ, ამათ თავისი თვალით ხედავს უყვალოდ. Ვინც ეს გაიარა, რა თქმა უნდა, პირველად მე ჩვენ სფეროზე ვიტყვი, პირველად არის ის, რომ უფრო თამამები ხდებიან პირველივე ეტაპებიდან, როცა იწყებენ პროცედურა იქნება თუ ოპერაცია იქნება, იმიტომ რომ უკვე სანამ ცოცხალ პაციენტთან გადავლენ სამუშაოდ, ეს ყველაფერი უკვე კადავერ მასალაზე გავლილი აქვთ, ნანახი აქვთ და გავლილი აქვთ, ასე ვთქვათ, იმიტაცია პროცედურისა თუ ოპერაციისა იქნება, შესაბამისად იციან თუ სად უნდა აურიდონ სახეფათო ზონებს, სად იქნებოდა უკეთესი, რომ ვთქვათ, რაღაცა манипуляция თუ პროცესი ჩატარებული იყო ცოცხალ მოდელზე და შემდეგ. Როგორც წამყვანი ექიმები განმარტავენ, პრაქტიკული რჩევების მიღების შემდეგ სტუდენტები მეტად თამამები ხდებიან, რადგან ოპერაციის მთავარი იმიტაცია განგლილია, ყველა შეცდომა განხილული.
первое, самое важное и самое топовое образование, любой доктор, любой студент должен иметь возможность посмотреть крупный материал, потому что книги никогда не оправдывают полностью все знания, которые необходимо получить. Что кадавр прошел, можно сказать, на высшем уровне, я могу это сказать однозначно, потому что я была не на одном кадавре и в Европе, и в России. Во-первых, качество материала, на котором мы работали, и информативность. Поэтому я считаю, что это просто историческое событие, и на самом деле мне очень понравилось. Мы проводим его в абсолютно добрейшей обстановке, всем все очень нравится, доктора счастливы, и я надеюсь, что это совершенно новая волна, она приведет нас, ну, к какому-то совершенно новому виду кадаверных курсов, морских кадаверных курсов в святом городе Батуми. Сука, первый чатар, да, ам хвала перс в уребде, да, из хвала перехтебо, да, да, тан, чуэн тан икон монацилеби Европе, да, да, постсабчота куэкнеби, да, нац, Симатле гитхрат верагу викпиро реалуба иго, меткин то ме махсовс ис периоди, роდესაც ჩვენ მივიდოდით პირიქით ევროპაში და სიმართლე გითხრათ, გაცილებით უფრო ისეთ პირობებში ვიდრე ეხლა. Იმის გამო, აი ეხლა აი ეს პირობები, რაც უნივერსიტეტმა შემოგთავაზა და რაც ჩვენ გავაკეთეთ ზოგადად იყო ძალიან მაღალი კლასის. ქართველი და მოწვეული უცხოელი ექიმები, პრაქტიკული სამუშაო და დიდი ცოდნის მიღების შანსი. Ეს კადავერის კურსია, შესაძლებლობა რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის უნიკალური გახდა. ტოტალ შარმი კი გუნდთან ერთად კიდევ ბევრ სიახლეს გპირდებათ. ექიმების გამონათქვამებმა, ჩანაწერებმა, ასევე ათანატომის რო თვლიან, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო იყო, რაც ჩაუტარებიათ ევროპაშიც და რუსეთშიც, მივხვდი, რომ მაგარი რაღაცა გავაკეთეთ, მაგრამ გეგმები მაქვს, რომლის გამხელაც არ მიყვარს. დავინახავთ, ერთად ვიქნებით. Ორდღიანი კურსის შემდეგ ერთი სრული დღე ქართული კულტურის გაცნობას დაეთმო. მასპინძლებმა ჩვეული სტუმართ მოყვარეობითა და დიდი მონდომებით ჩამოსულ ჯგუფს აჭარის ულამაზესი ადგილები დაათვალიერებინეს და ქართული ტრადიციული სამზარეულოც გააცნეს. ჩამოსული სტუმრები აღფრთოვანდნენ როგორც მაღალპროფესიული კადავერ კლასით, ასევე მთიანი აჭარითა და ამ გამორჩეული ადგილის ტრადიციული კერძებით. ყველა სტუმარმა საქართველო დიდ შთაბეჭდილებებით დატოვა.